Parlament machine gas act with a ministry's initiative is Ganhilada, it was our very appeared its whole rebis, Amsahol, Parushan, and Zerez, two ascetic adrebis, and Plobelis, Samartel, Damsolips, Mimartos, Dazalu, and Utrebas, Video Masalips, Neba of Lubit, Gadat, Sems Pasukis, Gablobis, Gangata, with Uteba, Tebutabis, Umrales, Uba Projects, Tadebita, Tapasev, Tumsa, Opposite Shishops, from Shinagasak with a Samnis, Rosarum, Madgenebi, Paruchan, and Zerebs, Minds Gard, Celeben, Initiative is Ganhil with Ponze, Arasam Tarabo Sector, Zalu, and Utrebas, Pirat, its whole rebis, Amsaholic adrebis, Satra, put Ganat Gurebis, and Mozo, the Spelazakai. Პირველი ვისი შემდეგ თუ მოიპოვა ამ შემთხვევაში არ შეიძლება ამისტია. Იმ შემთხვევაში თუ ინტიმური ცხოვრების ამსახველი ფარული ვიდეომასალის მფლობელი ფირებს საკუთარი ნებით გადასცემს სამართალდამცველებს, პასუხისმგებლობისაგან სრულად გათავისუფლდება. Ამას ამნისტია ითვალისწინებს, რომელიც კანონის ძალაში შესვლიდან ერთი თვის ვადაში იმოქმედებს. Ამნისტიის პროექტის განხილვა პარლამენტში ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტში დაიწყო. Ეს გზა არის ერთ-ერთი საშუალება დავიცვათ საზოგადოება ასეთი ტიპის ჩანაწერების გავრცელებისაგან, რამდენადაც არსებობს ინფორმაცია, რომ არის ეს ასლები გატანილი. Სისხლის სამართლის კოდექსის 157 მუხლი, პირადი ან ოჯახური საიდუმლოს ხელყოფა, 158 მუხლი, კერძო კომუნიკაციის საიდუმლოების დარღვევა, 159 მუხლი, პირადი მიმოწერის, ტელეფონით საუბრის ან სხვაგვარი ხერხით შეტყობინების საიდუმლოების დარღვევა. Შინაგან საქმეთა სამინისტროს და ადამიანის უფლებათა კომიტეტის ერთობლივი პროექტი სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლის ამნისტირებას ეხება. Საპარლამენტო უმცირესობა ამნისტიას დადებითად აფასებს. Თუმცა კადრების შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის გადაცემის შემდეგ საფრთხეებზე საუბრობს. Სამწუხაროდ დღემდე იმ ინიციატივებს, რასაც მე ვიცნობ ეკაბესელიას მხრიდან, აქვთ ყოველთვის ძალიან კონკრეტული პოლიტიკური ამოცანები და არანაირი ადამიანის უფლებების დაცვის ამოცანა. Არასამთავრობო სექტორი ხელისუფლების ინიციატივას პირადი ცხოვრების ამსახველი კადრების გავრცელების პრევენციისაკენ გადადგმულ ნაბიჯს უწოდებს. თუმცა უფლებადამცველებს ინიციატორების მიმართ შენიშვნებიც აქვთ. Გასათვალისწინებელია პარლამენტის მიერ გადაწყვეტილების მიღების მომენტში გამოცდილება და უნდა ჩაერთონ უცხოელი ექსპერტები, რომლებიც რეკომენდაციას გასცემენ. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს ჰქონდეს მკაფიო პოზიცია იმასთან დაკავშირებით, თუ რას გააკეთებს შემდეგ, რისთვის გამოიყენებს ამ ვიდეო ჩანაწერებს, იმიტომ რომ ჩვენი პოზიცია არის ის, რომ თუ კი ეს ჩანაწერები შეეხება პირად ცხოვრებას, ისინი უნდა წაიშალოს. Სახალხო დამცველი შინაგან საქმეთა სამინისტროს ამნისტიით ამოღებული კადრების განადგურებისაკენ მოუწოდებს. უჩანანუაშვილი ფიქრობს, რომ მანამდე შინაგან საქმეთა სამინისტრომ უწყებაში არსებული ვიდეო არქივი უნდა გაანადგუროს. ამნისტიის პროექტზე დაწყებულ მსჯელობას ეხმაურება პრემიერ-მინისტრის მრჩეველიც. Ამნისტიას რა თქმა უნდა აქვს თავისი მოტივი და აზრი, იმიტომ რომ ამ ადამიანებს უნდა მივცეთ საშუალება, ხო? ერთჯერადი საშუალება იმისა, რომ მათ ესე რომ ვთქვათ, ეს ნაბიჯი გადადგან. Არ ვარ დარწმუნებული, რომ ბევრი გამოიყენებს ამ საშუალებას. Კადრების განადგურება ვერ გამოიწვევს რეალურ შედეგს, თუ არ დავწმუნდით, რომ ის სხვა ასლები, რომელიც შეძლო ინახებოდეს, ასევე არ გატარდა ღონისძიებები ამ ასლების გამოსავლენად და გასანადგურებლად. Პროექტის მიხედვით ამნისტია გავრცელდება პირებზე, რომლებმაც აღნიშნული მუხლების დანაშაული 2012 წლის 31 დეკემბრამდე ჩაიდინეს.